სალომე ზურაბიშვილის სოციალურ ქსელში მის საპრეზიდენტო კანდიდატად შესაძლო არ დარეგისტრირებას ეხმიანება. Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე გავრცელებულ წერილში ნათქვამია. მას შემდეგ რაც გამოაცხადე ოფიციალურად კანდიდატურა და მართლა იგრძნობა დიდი მხარდაჭერა ატყდა გაუგებარი ალიაკოთი. ვრცელდება ხმები, თითქოს არ მაქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება. უკვე ვთქვი და გავიმეორებ, რომ ჩემი არჩევნებში მონაწილეობა იურიდიული საკითხი არ არის. არამედ თუ იქნება პოლიტიკური. კონსტიტუციის მიხედვით იურიდიული შეზღუდვა ისედაც არ არსებობს. ერთადერთი მოთხოვნაა, რომ პრეზიდენტი ფიცის დადების მომენტში არ იყოს ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირი, რაც ყველას ესმის რაოდენ მარტივად წყდება. მეტიც ამ დღეებში პარლამენტი იღებს კანონს, რომელიც საერთოდ ყველანაირ სირთულეს მოხსნის. ამიტომ თუ მართლა შეზღუდვებზე ალაპარაკდნენ, ეს მხოლოდ ერთ რამეს შეიძლება ნიშნავდეს, რომ პოლიტიკურად ცდილობენ არ მიმიშვან არჩევნებამდე. ხელოვნური ბარიერების გზით არ მესმის ეს აჟიოტაჟი და ჩემი მომხრეების შფოთვა. იმდენად ჩემთვის დაუჯერებელია, რომ იმ ხელოვნურ შეზღუდვებს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა იყენებდა ივანიშვილის წინააღმდეგ, ახლა თვითონ ქართული ოცნება გამოიყენებს ჩემს წინააღმდეგ. არ მინდა დავიჯერო, რომ თუნდაც ახალი კანონის ამოქმედებისას ორმაგი მოქალაქეობის შესახებ ეს მოახერხონ, რომ კანონი მორგებული იყოს ივანიშვილზე და ჩემზე არ გავრცელდეს. ეს ხომ წარმოუდგენელი იქნება, ნათქვამია სალომე ზურაბიშვილის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე განთავსებულ წერილში.